რომელი სიტყვა უკავშირდება კინოს ყველაზე მეტად. რამდენიმე წამით დაფიქრების შემდეგ აუცილებლად გაგახსენდებათ რეჟისორი, მსახიობი, ოპერატორი, ბატიბუტი, სამი დე სათვალე. მაგრამ არც ერთი მათგანი არ არის სწორი პასუხი. რეალურად ყველაზე მეტად კინემატოგრაფს თანამედროვე სიტყვა სპოილერი გადაეჭაჭვა, რომელიც უნივერსალური და საერთაშორისო სიტყვა გახდა. მას არ თარგმნიან და ერთნაირად ესმით ამერიკაში, საქართველოსა თუ იაპონიაში. სპოილერი ნაწარმოებია სიტყვისგან სპოილერ, რაც გაფუჭებას ნიშნავს. იმ შემთხვევაში თუ მაყურებელს წინასწარ ვეტყვით რაიმე მნიშვნელოვან დეტალს ფილმის ფინალიდან, ის დასპოილერებულია, რაც ნიშნავს, რომ კინოსურათი მისთვის გაფუჭებული და უინტერესოა. გადაღებამდე სცენარის დეტალების გაგებისგან თავის დაცვას ჯერ კიდევ იმ ეპოქაში ცდილობდნენ, სადაც კინო როგორც მედიუმი საერთოდ არ არსებობდა და ადამიანები ძირითადად წიგნებს კითხულობდნენ. თუმცა სპოილერებისადმი განსაკუთრებული შიში ინტერნეტ ეპოქის დამსახურებაა, რომელმაც ადამიანები გაფუჭებული სცენარის პირისპირ სრულიად დაუცველი დატოვა. ერთი შეხედვით სპოილერს ყველა უფრთხის, მაგრამ ალბათ არც თქვენ გაგიკვირდებათ იმის გაგება, რომ ჩვენ ხშირად თავად ვისპოილერებთ თავს. გაგახსენდებათ, რომ თქვენც მოქცეულხართ ასე. გადაგიშლიათ წიგნი მის ბოლო გვერდზე და პირველ რიგში ეს ბოლო გვერდი, ან სულაც რამდენიმე აბზაცი წაგიკითხავთ. შესულხართ ვიკიპედიის გვერდზე და კინოსცენარს წინასწარ გაცნობიხართ. სპეციალურად დაგიგუგლავთ იმ სერიალის ფინალი, რომლის ნახვასაც აპირებ. ეს ფენომენი ფსიქოლოგებისთვის საინტერესო კვლევის საგანია. სწორედ ამ კვლევებმა გამოავლინეს რამდენიმე მიზეზი, რის გამოც ადამიანებს ურჩევნიათ წინასწარ იცოდნენ, რა მოხდება ფილმსა თუ სერიალში. ადამიანებს უნდათ მომზადებული დახვდნენ შესაძლო ფინალს. ის, რაც მაყურებელს აღელვებს, ხშირად მოულოდნელობის ეფექტითაა გამოწვეული და არა უშუალოდ იმით, რაც მოხდა. უფრო მარტივად თუ ვიტყვით, სერიალში ვინმე სიკვდილი უფრო იმის გამო გვაღელვებს, რომ ამას არ მოველოდით, ვიდრე თავად კონკრეტული პერსონაჟის დაკარგვა. როდესაც ეს ყველაფერი წინასწარ ვიცით, სერიალსაც უფრო მშვიდად, დაძაბულობის გარეშე ვუყურებთ. სპოილერების კულტურა ინტერნეტის პარალელურად მთლიანად შეცვალა სოციალურმა ქსელმა. ერთია, როდესაც სცენარის განვითარებას შენინებით ეცნობი, მაგრამ ფეისბუქის, ტვიტერის და მსგავსი პლატფორმების გაჩენის შემდეგ შესაძლოა სპოილერი უბრალოდ სკროლვის დროს შემოგეკითხოს, როცა ეს განზრახვა არც კი ქონია. ამას ემატება ისეთი სტრიმინგ სერვისები, როგორებიცაა HBO, Netflix-ი, Showtime-ი, რომლებიც ერთდროულად უშვებენ სერიალების ახალ ეპიზოდებს. შესაბამისად, ამა თუ იმ შოუს ერთად ბევრი ადამიანი უყურებს. ფილმის ნახვას, წიგნის წაკითხვას ერთი საერთო მახასიათებელი აქვს. ადამიანებს მოსწონთ ნანახის და წაკითხულის შესახებ მსჯელობა. სეზონების დასასრული კი ყოველთვის ხდება Facebook-ზე და Twitter-ზე დისკუსიის საგანი. უნდა მოქცეულიყო თუ არა მთავარი გმირი ისე, როგორც მოიქცა. უნდა ჰქონოდა თუ არა სერიალს ისეთი დასასრული, როგორც ჰქონდა. ადამიანები ამგვარად ნამდვილ სცენარისტებთან დისკუსიაში შედიან. სამართლიანობა მოითხოვს ვახსენოთ ისეთი მომხმარებლები, რომლებიც თავიანთი პოსტების წინ გამაფრთხილებელ სიტყვებს წერენ სპოილერ ალერტ და სხვებს საშუალებას აძლევენ თავი და თვალი არიდონ მათთვის არასასურველ კონტენტს. გამაფრთხილებელი პრაქტიკა დანერგა მედიამაც. ცნობილი გამოცემები რეცენზიების წინ კითხველს აფრთხილებენ, რომ სტატია სპოილერ შეიცავს და მათი გადასაწყვეტია კითხვას გააგრძელებენ თუ არა. სპოილერებმა უკვე რეჟისორები ჩიაშინეს. კინომოყვარულებს ემახსოვრებათ, როგორ თხოვა რეჟისორმა კვენტინ ტარანტინომ კინოკრიტიკოსებს კანის კინოფესტივალზე რეცენზიები ისე დაეწერათ, რომ არავინ დაესპოილერებინათ. სპოილერების მიმართ მზარდი შიშის მიუხედავად, კინოკრიტიკოსები თვლიან, რომ ეს შიში უსაფუძვლოა. ხშირად მაყურებლისთვის უფრო მნიშვნელოვანი ის კი არ არის, რა ხდება, არამედ როგორ ხდება, განსაკუთრებით მაშინ, როცა საქმე ატმოსფერულ კინოს ეხება.